თითქმის ცარიელ დარბაზში გაიმართა ქობულეთის მუნიციპალიტეტის მომდევნო წლის ბიუჯეტის პროექტის საჯარო განხილვა. რა პროგრამებს განახორციელებს ქობულეთის გამგეობა მომდევნო წელს, რომელი მიმართულებები იქნება პრიორიტეტული მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობისთვის და არსებობს თუ არა შენიშვნები ბიუჯეტის თანხების გადანაწილებასთან დაკავშირებით? სულხან მესხიძე დაესწრო საჯარო განხილვას და დეტალებზე ქობულეთიდან ისაუბრებს. დიახ, თამილა, ქობულეთის მუნიციპალიტეტში ადგილობრივი ბიუჯეტის პროექტის საჯარო განხილვა ცოტა ხნის წინ დასრულდა. მომდევნო წლის მთავარი ფინანსური დოკუმენტის განხილვა ქობულეთის კულტურის ცენტრის სახლში გაიმართა, სადაც ადგილობრივებთან ერთად სოფლის გამგებლებიც ესწრებოდნენ. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს საკრებულო სამჯდომარისგან მოვისმინოთ უფრო კონკრეტულად, თუ რა მიმართულებით გადანაწილდა ბიუჯეტის თანხები, ასევე რა არის პრიორიტეტული 2017 წელს ქობულეთის მუნიციპალიტეტისთვის. მოგესალმებით, ბატონო სულხან, თუ შეგიძლიათ რომ გვითხრათ, მომდევნო წლის ბიუჯეტი რამდენს შეადგენს და ასევე პრიორიტეტები რა მიმართულებით არის გადანაწილებული? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ტელემაყურებლებს. მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტი 32 მილიონ 300 000 ლარით არის განსაზღვრული. ძირითადი პრიორიტეტი ამ თანხებიდან არის პირველ რიგში მუნიციპალიტეტში არსებული პრობლემების მოგვარება, რომელიც გულისხმობს როგორც წყლის სისტემების რეაბილიტაციას სოფლებში, ასევე ბაღების მშენებლობას და ქალაქში სხვადასხვა სახის სამუშაოებს, რომელიც როგორც კეთილმოწყობით სამუშაოებით არის განსაზღვრული, ასევე კანალიზაციის მოწყობებით. კერძოდ, გელაურის დასახლებაში დაიწყება ქუჩების კეთილმოწყობა, ასევე რუსთაველის ბოლოში, ასევე მოხდება ჩოლოქის მეურნეობაში კანალიზაციის სისტემის ასე ვთქვათ სამუშაოების დაწყება, MTS-ის კარი ამ მთლიანი მასშტაბით, ტელეკობულეთის მასშტაბით დაიწყება სამუშაოები, რომელიც კიდევ ერთხელ ხელ შეუწყო ჩვენი მუნიციპალიტეტის ასე ვთქვათ იმ პრობლემების მოგვარებას, რომელიც მოსახლეობას აწუხებს. ოპოზიციამ ბიუჯეტის პროექტს, რაც არსებობს დღეისათვის, უწოდა სუსტი და ასევე ისინი ფიქრობენ, რომ ეს არ არის ხალხზე და ასევე ქობულეთზე ორიენტირებული. როგორია თქვენი შეფასება და ეთანხმები თუ არა ოპოზიციის ამგვარ დამოკიდებულებას? რაც შეეხება ბიუჯეტის სისუსტეს, მე არ ვიცი ეს მათი პოზიცია საიდან არის გამოწვეული, თუმცა მინდა გითხრათ, რომ ამ სამი წლის განმავლობაში ფაქტიურად რაც ჩვენ ვართ ხელისუფლებაში ქობულეთის მუნიციპალიტეტში, შემიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი ბიუჯეტი არის ზრდადი და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტები, რომლებზე ჩვენ შეიძლება ვთქვათ, ცოტა ისეთი წარმოდგენა გვქონდა, რომ მოწესრიგებული იყო, ხდება, რომ ფაქტიურად გაკეთებულებიც უკვე გაფუჭებულია და ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი პროექტები სწორედ ჩვენს მიერ იქნა განხორციელებული. სულ ცოტა 13 საბავშვო ბაღის მშენებლობა, რეაბილიტაცია მოხდა მაშინ, როდესაც დაგვხვდა დაახლოებით 8 ბაღი. ასევე ქალაქში იქნებოდა ეს კულტურის სახლის მშენებლობა, კომახიძის, ლესელიძის, ჯავახიშვილის, გელაურის დასახლების, MTS-ის კარიერის მთლიანობაში ჩვენს მიერ არის დაწყებული ამუბნების კანალიზაციისა და კეთილმოწყობის სამუშაოები და კარგი იქნებოდათ, რომ 9 წლის განმავლობაში ის პატარა-პატარა პრობლემები მათი აზრით გადაწყვეტილიყო და ჩვენ უფრო სხვა მასშტაბებზე გასვლის საშუალება მოგვეცემოდა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ მომავალი წლიდან დაიწყება ქობულეთში სპორტ სკოლის მშენებლობა, რომელიც ასევე ხელ შეუწყობს ჩვენს რაიონში სპორტის განვითარებას და მიეცემათ საშუალება, რომ იყოს ნორმალური თანამედროვე სპორტული დარბაზი. ბატონო სულხან, ერთ-ერთ ადგილობრივს ქონდა შენიშვნა სასმელ წყალთან დაკავშირებით. არის სოფლები, რიგი სოფლები, სადაც დღეისათვის არ არის გამართული სასმელი წყლის სისტემა და ამ მიმართულებით რა იგეგმება და თუ მოგვარდება ეს პრობლემა, თუ გადაიჭრება ერთხელ და სამუდამოდ? ბატონო, სასმელი წყლის პრობლემების მოგვარება არის ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი, უმთავრესი პრიორიტეტი სოფლებში. მიმგინდა გითხრათ, რომ მიმდინარე წელს მუხაის სტატის მიმართულებით, დაგვის მიმართულებით, საჩინოს მიმართულებით, ჭახათის, ზენიტის, ალამბრის ძალიან ბევრი მიმართულებით დაიწყო სამუშაოები ოჩხამურის, ქვედა სამების, ზედა სამების ხუცუბნის, სადაც თანამედროვე სტანდარტებით მოწყობილი იქნა როგორც სათავე ნაგებობები, ასევე წყლის შესაბამისი ფილტრაციები დაყენებული, რომ ჩვენს მოსახლეობას ჰქონდეს სასმელად ვარგისი და სუფთა წყალი. პლუს ამას, მომავალი წლის ბიუჯეტში, სადაც დასრულებული არ არის წყლის სისტემის რეაბილიტაცია, ამ პროექტების გაგრძელება არის დაგეგმილი და ვფიქრობთ, რომ სოფლებში გვინდა, რომ ყველგან იყოს წყლის პრობლემა მოგვარებული, ასე აუცილებლად მივახცეთ.
Did you love on a Sulhan, memorable Shevaks and a prom chenque Sabreboda, Kobulatis municipalities, Sacrebulos Tamjnomare, Sulhan Okropidice, Orietas treatments list, Pugeti, Projectis Mihedwit, Odsta Tormeti millions Arimateba, Torami Martulebit Cadenazil de Batan, Hebi, Amish Sahep, Informatias, Trendazus Debul, Informatias, Gotrism Tavar Gamu Shebashi, Mogats Odept, Aserom, Temas, Agnishul Temas, Quenna Tris Nahavar Zematsneshi Nahout.